ოჯახი და ჩვენი დიდი ოჯახის ერთი ძალიან ლამაზი პატარა ოჯახი, მაგრამ რაღა პატარა ნახე. სამი შვილი და მეოთხე შვილი ჯეკი. მოდი, ჯაჯო, დაიჭირე ძაღლი, შენ ძაღლი და ბავშვები ძალიან გიყვარს. ამიტომ გარდა მოკლედ მე მინდა მივეს ამ მოდი ირაკლი დავწყებ. აი იმიტომ რომ ირაკლი ჩვენი ოჯახის ერთ-ერთი წევრია. ირაკლი მახვილაძე ის გახლავთ ჩვენი რეჟისორი, მისი არაჩვეულებრივი მეუღლე ნატა სამხარაძე და სამი პატარა შვილი მათი, ტაისია, ილია და დათა. ირაკლი ფასროლებს უცხოს უცხოს თალავშიდობისას მორ ხალხალებული. იმიტომ რომ შენი რეჟისორია. ერთად ამართ. შენი ძაღლი. გასხვებული ამ ვარი აი ესეთ სიტუაციაში. კარგია მერე კაც. კი, მაგრამ მოდი ახლა გამოვიდეთ სააპარატოდან და მოყვეთ როგორია ცხოვრება პულტის მიღმა. თქვენი დიდი ლამაზი ოჯახი. ახლა ერთად ხართ პირველად, ხო ალბათ, სატელევიზიოში პირველად. ხო? კი, ერთად. ისეც სადაა? ბოლო პერიოდშიც ეს პირველად ვარ მე მგონი. ერთად ხო ყველა. ეს შეკრებილია. ეგეც სამსახურია რა ვიცი. სამსახურის გამო, ანუ დიდი დრომი აქვს სამსახურს, ხო? კი, ძალიან დიდი დრომი აქვს და სწორედ არ გამოდის. ხო. გარდა სპორტისა, მე როგორც ვიცი, ქრონიკის რეჟისორი ხარ, კიდე ძალიან ბევრი სხვა გადაცემის და ფაქტიურად მთელი დღე სამსახური მოითხოვს ირაკლის აკყოფნას. ამ დროს ნატარაშვება ეს მაინტერესებს. ამ დროს ნატარი ყველაფერის ყველაფერი. დედაც, მამაც, ოჯახი. აბსოლუტურად ყველაფერი. და როგორ ეგუება, როგორ ეგუები ნატა? ძაა, თამამად შემიძლია ვაღიარო, მის კისერზე და მასზე გადადის აბსოლუტურად ყველაფერი. მივეჩვია უკვე. ბავშვები, აბსოლუტურად ყველაფერი. მივეჩვი. მაგრამ დიდა დამხმარეები ესე ჯერ არ არის როგორც არა დამხმარეები არა ის არის ის განსაკუთრებით რა მაინტერესებს იცი ახე თავიდან ასეთ რეჟიმში რომ მუშაობდა არ ქონდა პროტესტის გრძნობა ან პრეტენზია არა მეც მუშაობდი სამსახურში და რაღაცა საღამოებით კი ხვდებოდით ერთმანეთს მონატრებულები მე მომიწია სახლში დაჯდომა და მე და უკვე მომიწია შეგუება. ხო. ამ კორონამაც მე თავისი კვალი დატოვა, იმიტომ რომ რაღაც ჩაკეტილობა, ვერსაც ვერ გავდიოდით, ვერ იდებოდით, იმიტომ რომ კი, ადამიანი გეპატიჟება, მოდი, მაგრამ მაინც თავს იკავებ, იმიტომ რომ არ გინდა უხერხულში ჩააგდო. მაშინ რა განისირდება? ამ ბოლო ორმა წელმაც დაღი დაგოსო, იმიტომ რომ აი ეს ადამიანური ფაქტორი ძალიან დაგვაკდა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი ოჯახი გვაქვს, ჩემი ქვისლი, ცოლი ძმა, ჩემი ძმა, დეიდაშვილები და ეს შაბათი კვირა არის ხოლმე ეს გადასვლა მონახულება და ეს ყველაზე ძირითადი ტრავმა იყო ეს ამის ნაკლებობა. ანუ ეს მოგაკლდა ყველაზე ეს იყო კატასტროფა. ეს იყო ყველაზე დიდი კატასტროფა ჩვენთვის რომ აი ეს ყველაფერი განულდა და რაღაც ტელეფონით, ვაიბერით ურთიერთობა და ეხა ხარშვადით ვაიბერით ეს კი ეთხელ სიმბოლურად აი რაღაც ესე ესე იმ სიმბოლურად რა მაინტერესებს იცით აი ეხლა მომივიდა ესეთი კითხვა როცა ცოლკმარი აუ რა კარგია მასაც უნდა ლაპარაკო ხო ცოლკმარი როცა შეუღლდება აქვთ თუ არა აი ფიქრობდით რომ სამი ბავშვი უნდა გაგეჩინათ თუ ეს ყველაფერი ხო დაგეგმილად იყავით თუ არიწოდით? არა, მეორე შვილი მინდოდა, მაგრამ ახლა ესე რომ აი და მაინც სამი მეყოლებოდა. მაგრამ ასე მოხდა და ძალიან კარგია. ესე მოხდა კი. მაგრამ თავიდანვე ხონდა რომ ბევრი შვილი. ჯაჯო, მუ გადარიე ძაა. მოდი, მოდი. აჰა. არ გაიქცა და ლაპარაკი. კაი, ირაკლი, ეხა ნამდვილად დანამდვილები ჩემია, თქვა რომ იმის არსებობაზე ლაპარაკი არისო. ეს არის ხო გათვალისწინებული? აი ეს ბავშვების სურვილი. აი ვის ინიციატივა იყო? ტაისიას. ტაისიას უნდა და ძალიან. ტაისია, გვეტყვი? ეს ყველაზე მოგვიგებია, ხო? შენი სურვილით მოვიდა ჯეკი თქვენთან, ხო სახლში? რატო გინდოდა ესე ძალიან ზაღლი? მეყვარს. იყვარს, უვლი? აი გამომართეთ. მართლა უვლი? თუ ხშირად ესე ხდება, ბავშვები მოინდომებენ ძაღლს, ძაღლი მოდის სახლში და მე დედიკო და მამიკო უვლის ძაღლს, ბავშვები ერთობიან. შენ შემთხვევაში როგორ მოხდა? არა, უვლის. უყვარს და შეიძლება. მოდი ჩემთან. აჰა. წყალს უსხავს საჭმელსაც უყრის. აჰა, ყველაზე კარგი. აქტიურად იღებს მონაწილეობას. აი, ხოჩა. მისი ძაღლია. იცი რა მოიქო, შენ მინდა კითხო ირაკლი ჯერ. ეხა ცალკე კითხავ რა თქმა უნდა მეუღლეს რომელიც გმირობა თუზე. აი როცა არ მუშაობ ხო ესე დღეები ისვენებ ხო კვირაში. აი ეს დღე როგორია? ქალაქიდან გასვლა. აი ეგრე მწუჩია ყველა ერთად. ე ქალაქიდან გასვლა, იმიტომ რომ ყველაზე დიდი კომფორტი არის. აი ყველაზე დიდი ფუფუნება და კომფორტი არის თავისუფალი დღე და თუ კი გამომიჩნდა და წინაპირობები არისო, კარგი ამიდია, ნორმალური ამიდია. თუმცა ზაფხულში ხე უფრო მარტივია. ხო, ზაფხულში მაშინ ქალაქიდან გასვლა, დაახლოებით ესე 60-70 კილომეტრს რადიუსი. და იქ რა ხდება ხოლმე? აი პიკნიკია, რაღაც აგვე ხდება. აი კი, ალბათ პიკნიკი ესე შევწვა და მიგვაქვს რაღაცეები, აი ეს განზადებული.
ძირითადად აი ახლომდებარე ან ეკლესია ანუ ბალახზე რო წამოვიდე რაღაცა ეგეთი ვარიანტი სანამ ეს გიჯერებენ რომ რაღაც ნახოთ გარშემო თუ კი რამე შეიძლება აი თქვა საათნახევარი 2 საათი მაქსიმუმი გზა პრინციპში საქართველოში ეს ფუფუნება გვაქვს რომ საათნახევარში კლიმატური ზონები თვითონ სტეპიდან დაწყებული ზღვიცი დამთავრული მაგრამ მე მაინტერესებს თბილისში დილა როგორ იწყება ვინ დგება პირველი აი სახლის რუტინით ვინ არის უფრო დაკავებული ბავშვები რასაკეთებენ და ასე შემდეგ ნატა ირაკლი ვინ იწყებს ირაკლს გაეღიმა პირველი ესენი ესენი გვაგვიწებენ აი ნატა ნატო ნატო. ყველაფერ დილა დაწებული იცი რა, ნახე. სულ ყველაფერზე ნატა ნატა ნატა. აი ახლა მითხარი თქვენ რაზე ჩხუბობთ ხოლმე? გიჩე და აი თავის ნიშანი დაიჭირა. ეს კითხვა ჩავწერო. ეს კითხვა არის ჩავწერო, ჩავწერო. ჩემი კითხვა, სულ მაინტერესებს რაზე ჩხუბობენ ოჯახის წევრები? ნატო მიჩხუბე რა მე ისე ზერო თქვა. ხო ვიხსენე ბოლოს რაზე ვიჩხუბე და ვერ ვიხსენე. ვერ ვიხსენე. აი არა მოკლედ უცხო არ ჩხუბო და გაჩენდება. არა შეიძლება რაღაცაზე გვიკამათი აი ჩხუბი არ კამათი არის რაღაც ესეთი. არა ეს აწובה ჩხუბს. არა. აი თემსი რო თემის გახსნა, იმიტომ რომ ეხა არ შეიძლება ხო ოჯახშიც ერთ ასზე იყოს უყოლა ხო? რაღაც და სხვა რაღაცა მომწოს. ესე იგი ლეგიტიმურად ერთი კითხვა გამიშთა. ახლა უყურე ბავშვებს როგორ ცოტა ხანი ნახულობთ ერთმანეთს. რა დროს ჩვენ არ დროს და შორის ერთი რამე მინდა რომ თქვა. მე ირაკლის ვიცნობ ბავშვობიდან და ყავს არაჩვეულებრივი მშობლები. კლასები არ ეკნებოდი. ტოლები არ. ისა, რახან გიამ წამოიწყო ეს საუბარი. ჩემი სატელევიზიო სფეროში მოხვედრა არის გიას დამსახურება. ანუ ყველა კი არქვა, ეხლა ისე. ერთი გაიცახვე გაიკეთებია. ყველა კი გააკეთა იმისთვის, რომ არ ეს ძალიან ხშირად თვითონ და კარგი, ილაპარაკე ირაკლი ჩემზე წამოდი, მოდი. სინაპიროება იყო ესეთი. ხო, ხო. მაგრამ მისი მეუღლე გადასარევი ადამიანი მიყურა ერთი პერიოდი და ესე მითხრა, რომ შენ გეტყობა ძალიან ბევრი თავისუფალი დრო გაქვსო და მაშინ კინოს იღებდა. ხო. გია, სერაფიტას თუ რას იღებდი? კი. და ზაფხულში როცა დაიშენე ჩემთან ერთად ივლიო, ან როგორც ასისტენტი ისე იქნები, ძალიან მომეწონა. ჯერ ასე თქვა კინოს გადაღება არისო ეს დაנגრეული მთელი ეს ყველაფერი. მე ისე არ დაერია ყველაფერი, რომ კინოსთვის აღარავის აღარ ეცალა და მარინამ ჩავდა ესე თქვა უხერხო მდგომარეობაში რომ დავპირდიო ბავშვო და არ გამოდისო და გიას უთხრა რომ გია იქნებ შენ მოახერხო რამე და წაიყვანო ტელევიზიაში და ნუ გიამ კი ბატონო რა მოკიდა ეს ხელი მოკიდა ხელი 93 თუ 94 წელი გია ზუსტად აღარც მახსოვს ერთი მახსოვს რომ ლარი ჯერა შემოსული არისო, იმიტომ რომ ჯერ კიდევ რუსული რუბლი და კუპონში ვიღავით. კი, ანუ ეგ მახსოვს ნამდვილად. საოცრად ნიჭიერი იყო მაგრამ პირველად რომ წავიდა გადაღებაზე, ძალიან ნერვიულობდი როგორ მასალას მოიტანდა და უკვე ვიდექი როგორ მაშინ კასეტები იყო, ვიფიქრე თუ ისეთ მასალას მოიტანს, ფირს გავაფუჭა. ხო, ანუ ყველაფერზე წავიდა და ჩემს გამო. ხო და რა იდეალური მასალა მოიტანათ ბოლოს ისი ამიტა აა შენ ინტუიცია ხარ გიხალატებდა კარგი კაცის არჩევის შემთხვევაში აი აი ამ სატელევიზიო სფეროში შემოსვლა არის თავიდან მომდე გიას დამსახურება მადლობა გია ასეთ კაცის მადლობა ჩემო კარგო ყოველთვის არ უშვებ შანს რომ არ ვთქვა რომ რაღაც ცხოვრების ეტაპზე ალბათ ის გზაჯვერდინი იყო დამაყენა იმ გზაზე რა გზაზე დღემდე ვდგევა მე იყო სხვადასხვა სამსახურები და ისიც გიას დამსახურები გია რო დარბოდი მოგძრა მე მგონი ა გიას ისე აი მოგძურა გამო ირაკლი როგორი პარადოქსიც არ უნდა იყოს დღეს სამივე ბლოკში ყავდა განსხვავებული სტუმრები იმის მაგერათ რომ სტუმრებზე გველაპარაკავ საუბრობთ სამი ბლოკია ჯაჯოზე. აი ყველაზე უშინო. რა თქმა უნდა. ყველა გზა მიდის ჯაჯოზე. ხეთ რაღაც არის რაღაცის ბუდია ამის რაღაცაშია ძიმაში აგვი მარჯვნიდან მარცხიდან. კაი და ეხა ყველაზე მთავარი ეს არჩეულებრივი ადამიანის ად გადაეკვეთა თქვენ ცხოვრებას როგორ გადაეკვეთეთ ერთმანეთს ნატა და ირაკლი. მე ნატომ მოყვეს მაშინ. კაი, ჩვენ მოყევი ჯობია. აა, ნატომ. ისეთი ამბავია რაღაცა რომ ჯობია ნატომ. ნათლულის დედა და მისი ნათლულის დედა არიან მეგობრები და გადავეკვეთეთ. დედა, მირონი დაწესავები ხართ? არა. სულთან არა. არა. მეგობრები. მეგობრები არიან ჩემი ნათლულის დედა და ირაკლის ნათლულის დედა. რამდენი წელი ერთად ხართ? 9, 9 სრულდება. რა მაგარია. ეხლა.
არის რომანტიკული პატიჟები და რაღაცა ისეთ. კი, როგორ არა. სადილზე მაგალითად. კი? როგორ არა. მართლა. ან სამსახური და ნუ იცოდა შეგუებული იყო რომ ჩემი სამსახური თავდებოდა 10-ზე 11 ნახევარზე და ნუ ოჯახით მალევე გავეცანით და პრობლემა არ იყო რომ თქვა ესე გვიან წასულიყავი ხარ 10-ზე პატრები ვარ გასაკეთეთ რომ თქვა ვიღაცას ეთქვა რომ დედა რა გვიანია და ფაქტიურად ყოველ საღამო დაგეგმილი ქონდა ხან კინო, ხან სადღაც ჭიქაყავა. ის საშუალებაც იყო. სადაც რასაც მოვახერხებით, აი იმ დროიდან გამომდინარე. დღემდე თუ გრძელდება ეს რომანტიკული ურთიერთობა, ნუ გასაგებია სამი შვილი, გასაგებია ძაღლი, გასაგებია სამსახური, ყველაფერი, მაგრამ ეხა ისე რატომ მოიგინე? რატომ მოიგინე? ეს ძაღლი გაცვი შვილი, ეს ძაღლი გაცვი რომეო, სახში ეს სამი რო თიშალფა, გამე წამოეხა ძაღლი კაფეში და ჟურნალში. კაფეზე არ არის, აკარის შემართებაზე და დამოკიდებულებაზე. აი ეხა ხორნახობს რაღაცას. ერთ და სამიტე წავედით მაგ. ჩვენ ანიკო ახლა მე არ მინდა რომ ჩვენ თავზე ელაპარაკო და არის ესეთია მაგრამ რო ხედავ იმდენ შრომას დებს ნატა აი მართლა აი მე ვერ წარმომედგენ მართლა ვერ წარმომედგინა რომ ადამიან შეულება აი ესე ზღარზე იაროს. ანუ დილიდან საღამომდე ნუ პლუს ამათ უკვე დაიწყეს ერთმანეთის ძილაობა. აი ცდილობ რომ შეძლებს დაგვარად რაღაც კომფორტი შეუკვა. ანუ ხდები აი რაღაც საჩქარი იქნება, სადმე წასვლა იქნება. ეხა უყურებ ამას რაღაც თქვენ მეგონი სერიოზული მასი ხართ. ბავშვებო ეხლა მოდით შემთან რაღაც უნდა გითხრათ ყურში. ო ესე კაცო. მოდი. ვიდა შეყურში ხმებს. აი მე ორივეს მინდა კითხვა. როგორც ხდები თქვენ ბავშვის აღზრდის რაღაცა თქვენეული მეთოდი გაქვთ, იმიტომ რომ სრულ თავისუფლება გაქვთ ხომ ბავშვებისთვის მიცემული? რასაც ხედავთ? კი, მაგრამ საზღვარი ყოველთვის არის, რაღაც ზღვარი არის. მაგრამ არ თუკსავთ ჩარჩოში, არ სვავთ ბავშვებს და ასე შემდეგ. კი, ესე თავისუფლება. არის რაღაცა ჩარჩოები არის, სამი ჩარჩოები, რომელიც აი ხა თუ ვერ ჩავა, მე ვეღარი ხო, ეს არის უფრო სამწესობა. რაღაცა უნდა. ხო, რაღაც ისეთი რაღაც გვაქვს. ხო, რაღაც ისეთი რაღაც დანარჩენი მოდი. აი როგორ უკარო? ჯაჯის ხარდა. ეს ისეთი თაობა რასაც დაუშვნით უფრო წინამდებარე. აი რაკლის ხარ გიაპაბუას მოეფერეთ რომ ვიხალთო და მივიდნენ დაიძერეგენ ბაშები. ირიქით სიტყვით და დალაპარაკებით და იმით, იმიტომ რომ რაც გავიარე მე ჩემშობლებთან იმას ხარ გადავატრიალებ ისე იქაც ესე იყო. დალაპარაკებით. მაგრამ ესე ყველაზე ამრევი რომელია? რა თქმა უნდა. ყველაზე ამრევი რომელია? ეს პატარა კი, ეთყობა მას ყოველდღე. ძალიან ისეთი რაღაცა მითხრა გადავიდე. კომპლიმენტს გეტყოდა, გია, რას გეტყოდა ეს? ძალიან, ძალიან ჭკვიანი რა, მართლა ძალიან ჭკვიანი. აო, არ გეტყვი. აი, მე როგორ გიტყვი? მაინც არ დამიჯერე, შემაქო. აი, ესე, მოდი მაგ. ხო, და მაგას გეუბნები, ბავშვს ძალიან თქვიინა. შეაპაში. აა, შენ გიზის კალთაში, ბოდიში. თუმცა ერთ მეზის გარაშე ვერ ძლებ. ანუ როცა ტაისია, თქვა, სადები მიყავს დედას, არის ზუზუნი. ზუზუნი როდის მოვა, როდის მოვა, როდის მოვა. აა, წამოყვა, ეხა ყველა ტაისიას. ტაშ, ტაშ და და ისე ძახს აკროვინებს ჩექს და ძალიან ცოტა დრო გრჩება მე ბავშვებზე მინდა გითხოთ მე რასაც უყურებ ჩემ შვილს მის მეგობრებს უფრო პატარებს მართლა გაოცებული ვარ იმიტომ რომ ბევრად უფრო განვითარებული ინფორმირებულები და ბევრად უფრო არგუმენტირებული თაობა მოდის ცოტა რთულია მათთან ურთიერთობა თუ არ ხარ მზად მშობელი თქვენ შემთხვევაში გიმარტივდება არ უნდა ჩამორჩი შენც არ უნდა ჩამორჩი ამ ყველაფერს და ყველაფერზე პასუხი აქვს ხო ყველაფერზე პასუხი აქვს განვითარებული თაობა ყველაფერზე ის აქვს და ერთ ამას მიხდი რომ ა ვიცი რომ არ პირამა დავაცალო. მოდი აქ. ანუ რა თქმა უნდა, გთხოვა რომ ძალიან უყვარ ცხენები. და რაღაცნაირად მოვინდომეთ, ესეც ნატას კისერზე არის, იმიტომ რომ აყვანა, ჩამოყვანა, მიყვანა, მოყვანა. თან ალბათ მე ვფიქრობდი. ძალიან უსინესო. ნატარი გმირი. ძალიან გეხმარება. ჩემი სიძედრი, დედა ჩემი არ უცა შეუულებ მოვიდნენ და არჩნენ ამ ორთან. თუ ესენი არ მიყავს, ძალიან უყვარ ცხენები და დადის იპოდრომზე. ანუ მე შევთავაზე სხვა რამეც. ის არ უნდა. და ესე მომიტრალო თუ ესე ძალიან მოგწონსობა შენ და დედა მიარეთო აჰა პასუხმაც არ დაღოვნა ხო და მივხვდი რომ არ უნდა დავაძალო ესე იგი რაც არ უნდა არ უნდა დავაძალო და თუ მოუნდება და თუ იტყვის რომ ეს მინდა რა თქმა უნდა ეხა ესეც ალბათ ძალიან გამეხარდება თუ ყველა მშობელს ექნება იმის საშუალება რომ ბავშვი ჩადოს მაქსიმუმი. მაქსიმუმი რა არის? განათლება პირველ რიგში. იმიტომ რომ სხვანაირად უკვე აღარ გამოდის. ბატონო, მართალი. ძალიან დაფასდა და ძალიან კარგია რომ განათლების დონე იწევს კიდევაც და ფასდება კიდევაც და დანარჩენი აქტივობები, სპორტი, მუსიკა, ის საშუალებაც ექნება მშობელს. ისე მე ვფიქრობ, რომ ჩემი შვილი მინდა პირველ რიგში კარგი ადამიანი დადგეს და დანარჩენს დრო მოიტანს. თქვენთვის რა არის?
Tavari, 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 Nato, Irakli, Didi Matloba, Mogzane, Bistista, Didi Mediba, Beur, Didio, Jacques, Motivacia, Ekneva, Pirodrichi, Izamoki de Boulevard, Omlevit, Gap, Twin, Bashovism, Matloba, that's Armat Ebam in the Gisrot, Quest, Didalamas, or Jacques.